კარგი ზამილი. კარგი ზამილი გავთავართ თქვენ არა. კი ბატონო. კარგი ზამილი გააკეთა პრეზიდენტმა მანამდე, სან პრემიერმა უკასრავად მანამდე. ენამ არ მიყევლოს. საუბრობენ რომ კვირიკაშვილიც აღარ არის ავანგარდში და მას კონკურენტებიც გამოიჩენთ. პოლიტიკური კაკულები ვერ ვიქნებით უკაცრავად. ჩვენ მხოლოდ ფაქტებს ვეყნობით. რაც შეეხება იმას, რომ პრემიერმა ცოტა ხნით ადრე სანამ ამ გზავნილს გააგზავნიდა რუსეთში, გააჟღერა ის ფაქტი, რომ ის მზად არის ჟენევის ფორმატ მოლაპარაკების ფორმატში ჩაერთოს. მე მაგალითად მინისტრმა განაცხადა, რომ არ იცვლება და ამ შემთხვევაში ამ ეტაპზე აი ეს მომავალი ჟენევის როტაცია ქართულ დელეგაციაში არის. ჯერჯერობით არ იგეგმება, მაგრამ სამომავლოდ ეს იყო ძალიან გულწრფელი სურვილი, რომ რაღაცა სასიკეთოს შესულიყო და ეს ფორმატი საერთოდ ის უძრავი აღარ გამხდარიყო, როგორც მანამდე არის. აქ მხარეებად უკაცრავად ერთსაც ვიტყვი, აქ მხარეებად, ესე იგი, ქართული და რუსული მხარე უნდა წარმოჩინდეს, მაგრამ რუსეთს იქ მხარეებად გამოყავს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი და გამოდის, რომ ქართული დელეგაცია ელაპარაკება რუსებსა და აფხაზებს, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ მათი აღიარებული რესპუბლიკებია და საერთოდ არ არის მსოფლიო თანამეგობრობის მიერ და იმ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ აღიარებული, რომლებიც ამ მოლაპარაკების ფორმატში მონაწილეობენ. ამდენად მე ვფიქრობ, რომ მართლა შესაძლებელია ჟენევის ფორმატი, რადგან ჯერჯერობით მას, თუმცა აუცილებელია მისი არსებობა. ამას უსვამ ხაზს, ალბათ დამეთანხმებიან ჩემი კოლეგების, აუცილებელია, რადგან საერთაშორისო ზონეზე ეს არის ერთადერთი ფორმატი, სადაც აი ამ კონტექსტში შეიძლება საუბრობ